შალომ მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. მინდა გაგაცნოთ რამოდენიმე სიახლე, რაც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ როგორ მოვიქცეთ შემდეგში. და მინდა უბრალოდ ინფორმაციის სახით ჩავწერო ეს ვიდეო ეხლა თქვენთვის. ნუ წინ გველოდება ერთი ვიდეო გვექნება, რომელიც დაგეგმილია და მოხდეს ჩაწერა ამის ამ ვიდეოსი, მაგრამ როდის მოხდება არ ვიცით ჯერ ამის ჩაწერა, ამ ვიდეოს ჩაწერა ჯერჯერობით. თემა ძალიან საინტერესო იქნება თქვენთვის და ეს იქნება ბოლო ვიდეო ამ თვეში. ერთთვიან პაუზას ვიღებთ იანვრის ბოლომდე. იანვრის ბოლომდე ვიღებთ პაუზას, დანარჩენი ვიდეოები აღარ დაიდება და ვიღებთ ერთთვიან პაუზას. რა მოხდება ამ ერთ თვეში არ ვიცით, მაგრამ სრულებით სავსე მივიღეთ გადაწყვეტილება, თუ ჩვენ არ გვექნება არანაირი დახმარება და გვერდში დგომა, ავიღებთ და დავხურავთ საერთოდ ამ არხს. სამწუხაროდ მივედით ამ გადაწყვეტილებამდე, იმიტომ რომ ვერ ახერხებენ ბიჭები და ვერც მე ამას ვიდეოების გაკეთებას, დამონტაჟებას, ჩაწერას, მომზადებას თემების, ამას ყველაფერს ვერ ვახერხებთ ელემენტარული დროის უქონლობის გამო და თქვენ იცით რომ ჩვენ რო დრო გავაცდინოთ, ეს ასეთი ფუფუნება არა გვაქვს. ყველას სამსახურები გვაქვს, ყველას ისა გვაქვს. ნებისმიერ გაცდენას ეს უნდა მოვაკლოთ ჩვენ ოჯახებს და უნდა ჩავწეროთ მაშინ ვიდეო და ოჯახში ვეღარაფერსაც ვერ შევიტანთ. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ეს ერთთვიანი პაუზა ავიღოთ ეხლა იანვრის ბოლომდე. რა იქნება და როგორ იქნება არ ვიცით. იყოს უფლის ნება, თუ უფლის ნება არის, რომ ჩვენ გავაგრძელოთ ეს ყველაფერი, მაშინ გამოჩნდება რაღაც, ან ნიშანი გვექნება, ან უფლისაგან, ან რაღაცა გვექნება, ან გვერდში დგომა გვექნება ხალხიდან, ვისაც ეს აინტერესებს. ეხლა არის დამოკიდებული ყველაფერი ღმერთზე, ის რას ინებებს, რას გადაწყვიტავს, ჩვენ ველოდებით მის პასუხს. ამის ჩაწერა მინდოდა თქვენთვის მე, მეგობრებო. ჩვენი თხოვნა უბრალოდ ილოცოთ ჩვენზე. თუ ვისაც გინდათ, რომ არხმა არ გაწყვიტოს ფუნქციონირება, შეგიძლიათ ფინანსურად გვერდში დაგვიდგეთ. რეკვიზიტები არის მითითებული თითოეულ ყველა ვიდეოზე და ამ ვიდეოს ქვემოთაც იქნება ეს. ეს ვიდეო იქნება ზუსტად განცხადების სახით იანვრის ბოლომდე, შემდეგ წაიშლება ეს ვიდეო. ეს ვიდეოც და მან დაიდება ის ვიდეო, მთავარი თემა, რომელზეც ჩვენ გელაპარაკეთ, ის თემა იქნება ძალიან საინტერესო თემა იქნება, ეს იქნება ინტერვიუს სახით თემა. კითხვა-პასუხის რეჟიმი იქნება. და შემდეგში როგორი იქნება არ ვიცით. მართლა აღარ ვიცით. უბრალოდ თხოვნა რომ ილოცოთ ჩვენზე. მაშ ასე, ღმერთს ებარებოდეთ ყველა. მადლობას გიხდით, რომ გვიყურებდით ამდენი ხანი, მადლობას გიხდით, რომ გვერდში გვედგეთ, ვინც გვერდში გვედგა, ყველას მადლობას გიხდით. და რა ვიცი, უფალი გვფარავდეს ყველას რა. მადლობა ყველას.